Senator Jean Shahinise da Congressman Mike Turner-i sakartveloshi bolo vizitisas Mikhail Saakashvili sakitkhi ar ganxilula ganmarteba amis shesakheb Amerikis saelchom gaaketa. Dezinformatsia da spekulatsia ver moagvarebs utakhloebas senatori Shahinise da Congressman Turner-is bolo vizitisas prezident Saakashvili sakitkhi ar ganxilula. Ganxilvis sakitkhi iqo is rom Amerikis shertebul shtatebs surs kargi urtiertoba sakartvelostan da is rom pirveli nabiji urtiertobis normalizebistvis sakartvelos mtavrobam unda gadadgas. Chven velit mat tsinadadebas natkvami Amerikis shertebul shtatebs Misel, ce განცხადებაში. განცხადებაში da კონკრეტებული არ არის რა ინფორმაციის ან განცხადების საპასუხოდ გახდა საჭირო განმარტების გაკეთება, თუმცა განმარტებამდე ცოტა ხნით ადრე ვიზიტს სოციალურ ქსელში გამოეხმაურა თავად ექს-პრეზიდენტი, როგორც მიხეილ სააკაშვილი წერს. Მადლობელია, რომ სხვადასხვა შეხვედრაზე ამჯერადაც მისი უკანონო და უსამართლო პოლიტპატიმრობის საკითხი არაერთხელ წამოიჭრა. Საკითხს ჯერჯერობით არ გამოხმაურებენ ნაციონალური მოძრაობა, ოპოზიციის სხვა წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ სააკაშვილი უნდა შეეგუოს, რომ დღეს ის აქტუალური აღარ არის მართველ გუნჩი კი აცხადებს რომ აღნიშნული მიხეილ სააკაშვილის მხრიდან საზოგადოების შეცდომაში შეყვალის მორიგი მცდელობა იყო. Ce m-a absolut ase utres în hafma, îi sunt promire pe sachete. Sunt doar ce am uit din congres ne nebita, națiul Mondrobis, sperul bisic de nu șef pe traseta, usnauric nebuta, romatus matarit cu atmihal sacra și spus, mi se sachet că e argan. Nu s-au rodot, tu gauti sfat că națiul Mondrobis ar mod gândi, am șef pe trase, verut pe smihal sacra și usro, mi se sachet că are cu actorii, în moment ce discuție și asta și ne. Sacra și sachet că are sachet că vizai mula pare ების საგანი და სავარაუდოდ საოცრესოდ ამას გულისხმობდა რომ სააკაშვილის საკითხის ირგვლივ არ ყოფილა გარკვეული პოლიტიკური მოლაპარაკება სხვა მხრივ სავარაუდოდ სააკაშვილის საქმე შესაძლო ნახსენები იქნა კიდევაც როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ელემენტი ქართული პოლიტიკისა მაგრამ ეს არ არის ისეთი საკითხი რომელზეც საგარეო კომუნიკაციის დროს ხდება ხოლმე აქტიური მოლაპარაკება ეგეც ცდილობს რომ ყველაფერი გამოიყენოს სათავისოდ და რა ვიცი ვინც არ უნდა ჩამოვიდეს ამ ქვეყანაში თითქოს ის არის ერთადერთი და განუმეორებელი და ყველა მასზე ლაპარაკობს აგერ საელჩომ შეერთებული შტატების საელჩომ პირდაპირ დაადასტურა რომ საერთოდ თემა არ ყოფილა მიშა სააკაშვილი და ეს არის რეალობა მანაც უნდა გააცნობიო რომ რეალობა არის ის რომ დღეს ის თემა აღარ არის დღეს ის განსახილველი საკითხი აღარ არის ამას უნდა შეეგუოს მას ფორმალე გაიგებს მით უკეთესი იქნება თავისთვისაც და ყველასთვის ჩვენ ქვეყნისთვისაც იქნება კარგი მიხეილ სააკაშვილის სპეკულაციები რომელიც უკავშირდებოდა რომ თითქოს მასთან დაკავშირებით რაიმე მსჯელობა იყო სენატორების და წარმომადგენლების ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლების ვიზიტისას, რა თქმა უნდა, ხილებული იქნა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ ტყუილში და კიდევ ერთხელ წარმოჩინდა, რომ როგორც ნაციონალური მოძრაობა კრებსითად ისე მიხეილ სააკაშვილი გაჯერებული არის ხოლმე ტყუილები და როგორმე ცდილობს, რომ საკუთარი თავის აქტუალიზაცია მოახდინოს საზოგადოებაში, საზოგადოება შესთამაში შეიყვანოს და როგორმე დაბრუნდეს ხელისუფლებაში, რაც გამორიცხულია. ჩვეულებარ ჯულზე უმტკიცესიაო. Ეს ადამიანი იტყუებოდა მაშინათ, როდესაც ამბობდა, რომ მომწამლეს, იტყუებოდა, როდესაც ამბობდა, რომ მაწამებენ, იტყუებოდა, როდესაც ამბობდა, რომ ესე იგი არ მკურნალობენ, იტყუებოდა მაშინათ, როდესაც ამბობდა, რომ შიმშილობ. საერთოდ ყველა ფეხის ნაბიჯზე, როგორც კი მიკროფონთან ან კომუნიკაციის რამე საშუალება მიეცემა ხოლმე, машине როიტყვიან ტყუილების კორიანტელს აყენებს. ტყუილში ამხილეს პირდაპირ ხო ეხლა რატომ უნდა სიამოვნებდეს ამერიკის შეერთებულ შტატებს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს რომ მიხეილ სააკაშვილი სპეკულირებს რაღაცა თემებით და პირდაპირ ასე ვთქვათ მათ იყენებს ამ თემებში რომ თითქოს მასზე არის საუბარი და პირდაპირ აცხადებენ ჩვენი პარტნიორები რომ არანაირი საუბარი ბატონ სააკაშვილთან მიმართებაში არ შემდგა რა შესაბამისად რა თქმა უნდა ეს ნეგატიურად აისახება იმ აღქმებზე რაც არის ამერიკის მიხეილ სააკაშვილის მიმართ.